საქალაქო სასამართლოში კი ამ წუთებში ორგანიზაცია ლაბორატორია 1918 წევრების სასამართლო პროცესი იწყება. სასამართლო 4 სტუდენტის მიმართ ადმინისტრაციული სასჯელის შეფარდებაზე იმსჯელებს. რუსთაველის გამზირზე 1 მაისს მომხდარი ინციდენტის შედეგად პოლიციამ 10-ით სტუდენტი დააკავა, თუმცა ისინი ხელწერილი საფუძველზე რამდენიმე საათში გაათავისუფლეს. Თამთა ჯანაძე იმყოფება საქალაქო სასამართლოსთან, თამთა მოვიდნენ თუ არა სასამართლოში განსასჯელები. Ნინო, საქალაქო სასამართლოში საქმე ამდრომდე არ შესულა. Ჩვენ ამ წუთებში ველოდებით საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის იურის ნონა ქურდევანიძისა და მისი დაცვის ქვეშ მყოფ 4 სტუდენტს, როგორც ადვოკატმა მეცხრეხთან საუბარში განაცხადა, საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციას დახმარების თხოვნით მიმართა 4 ადამიანმა, ესენი არიან სწორედ ლაბორატორია 1918-ის წევრები და შესაბამისად აღნიშნული ორგანიზაცია დაიცავს საქალაქო სასამართლოში ამ ადამიანების უფლებებს. Ჩვენ შეგვიძლია პირდაპირ ეთერში მოვისმინოთ ნონა ქურდოვანიძის კომენტარი. ამ დროისთვის არ გვაქვს ზუსტად მონაცემები, რამ უფლებით არიან თითოეული მათგანი დაკავებული. ზოგადად ვიცით, რომ სავარაუდოდ ეს შეიძლება იყოს 166 მუხლი და 153 მუხლი, რაც გულისხმობს თვრილმან მხოლოდ ერთი და მეორე გულისხმობს პოლიციის მოთხოვნისადმი ბოროტ დაუმორჩილებლობას. თუმცა უშუალოდ რა წერია ამ სამართალდამღოების ოქმებში, რაში გამოიხატებოდა დაუმორჩილებლობა, ამაზე ინფორმაცია ამ ეტაპისთვის არ მაქვს. პროცესი იქნება დღეს და სასამართლო გადაწყვეტს რამდენად სწორად მოხდა მათი დაკავება და უნდა შეეფარდოთ თუ არა სახდელი ჯარიმა ამ შემთხვევაში. ადვოკატის განცხადებით სასამართლო ადმინისტრაციული სამართალდამღოების ფაქტზე იმსჯელებს, თუმცა აქორცელდება იმასაც გეტყვით, რომ აქორცელდება დაუსაბუთებელი, დაუდასტურებელი, დაუზუსტებელი ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, რომ პროცესი შესაძლოა გადაიდოს. დიდი მადლობა საქალაქო სასამართლოდან, თამთა ჯანაძე საუბრობდა.